იქნებიან ფსიქოლოგები მოწვეული უკვე კონკრეტულად შეხვედრების შემდეგ რა გამოიკვეთა კიდე სადარი სამუშაო რა არის გასაზიერებელი და ასე დღეს იყო შეხვედრა სკოლის ხელმძღვანელებთან და სკოლის წარმომადგენლებთან იმ სკოლებთან რომლებიც ჩართულები არიან ამ პროექტში 10 სკოლა ძირითადად განვიხილეთ დღევანდელ დღეს პროექტის მიზნები და რა შედეგებზე გავალთ დავგეგმეთ სამომავლო შეხვედრები და მადლობა მინდა თითოეულ მათგანს გადაუხადო რადგანაც პროექტის გამოცხადების თანავე ძალიან აქტიურად იყვნენ ჩართულები და მათ საკმაოდ კარგად დაგვანახეს თავისი საჭიროებები. ვფიქრობ, რომ პროექტი იქნება საკმაოდ შედეგიანი. ცოდნის მიწოდება, ცნობიერების ამაღლება და აი ამ პროცესების მართვა. გორის მუნიციპალიტეტის მერის განათლების ხელშეწყობისა და თანადაფინანსების პროგრამის ფარგლებში დაფინანსდა პროექტი ნეოლაბი ახალგაზრდებისთვის ჯანსაღი გარემოს შესაქმნელად და აღნიშნული პროექტი მიზანს წარმოადგენს სწორედ იმ შემთხვევების პრევენციას, რომელიც 21 საუკუნეში ასეთი გამოწვევების სახით დგას, როგორც არის კიბერუსაფრთხოება, ბულინგი სკოლაში, ასაკობრივი კრიზისები, ურთიერთობა სოციუმთან, თემთან, ოჯახთან და ასე შემდეგ და სწორედ აღნიშნული პროექტი მიზნად ისახავს ფსიქოლოგების მუშაობას, აღნიშნული პრობლემების აღმოსაფრელად, შესაბამისი რეკომენდაციების გაწევას და ცხადია გორის მუნიციპალიტეტის მერია მხარს დაუჭერდა ასეთ აქტუალურ პროექტს და ამ მიზნით შერჩეული იქნა 10 საპილოტო სკოლა გორის მუნიციპალიტეტის მერიაში და ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ პროექტის დასრულების შემდგომ ცნობიერების ამაღლება თემთან აი ესეთი პრობლემური საკითხების წამოწევა გარკვეულ დადებით შედეგს და ეფექტს მოიტანს. ჩვენი ალბათ მთავარი მიზანია, რომ თქვენს გაგაძლიეროთ, მშობლებსაც შევხედეთ, ბავშვებსაც და თქვენთანაც გავიანოთ ეს ყველაფერი. შემწყვეტ იმას, რომ ეს იყოს მოსწავლეებისთვის ცნობიერების ასამაღლებელი შეხვედრები, რაც შემდეგ თემებში ჩაიშლება, ის რომ როგორ შეძლოთ სტრესის მართვა, აგრესიასთან გამკლავების გზები, ჩვენ დავინახავთ იმას, რა საჭიროებები აქვთ ბავშვებს, თუმცა და შევძლებთ იმას, რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ ახალგაზრდების განვითარებაში. გაჯეტებზე დამოკიდებული ონლაინ უსაფრთხოებისთვის, მაგალითად, შეგვიძლია როგორ აკონტროლოს ბავშვი, როგორ საერთოდ მავნე არ თუ სასარგებლოა ეს პროგრამა მისთვის, რომელსაც ის არის მიმაგრებული და ასე შემდეგ. მე და ჩემი კოლეგა ვაპირებთ შევიდეთ ამ საპილოტო პროგრამის ფარგლებში გორის მასშტაბით რამდენიმე სკოლაში და ავამაღლოთ ცნობიერება კიბერუსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით პედაგოგებში, მშობლებში და მასწავლებლებში. მნიშვნელოვანია მშობლების და მასწავლებლების ინფორმირება იმ კუთხით, რომ იცოდნენ რა დოზით არის შესაძლებელი, რომ არასრულწლოვანმა გამოიყენოს სოციალური ქსელები და რა გავლენას ახდენს უკვე შემდგომში ეს ყველაფერი მის ფსიქიკაზე და თუნდაც მის განვითარების დონეზე. საინტერესოა ის საბაზისო უნარების და ინფორმაციის ცოდნა მათთვის, რაც აუცილებელია ყველა მშობლისთვის და ყველა პედაგოგისთვის, რომ დაიდენტიფიცირონ უკვე შემდგომში შესაძლო პრობლემები და მათ პრევენციაზე იმუშაოთ. პირველ რიგში მოხარულები ვართ, რომ ესეთი მნიშვნელოვანი ღონისძიება ჩვენს სკოლაშიც განხორციელდება, ასე ვთქვათ. მნიშვნელოვანია ეს პროგრამა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სირთულე აღინიშნება, ასე ვთქვათ, ჩვენ სკოლაში. თუნდაც ქცევითი სირთულეები, ბულინგის საკითხიც მნიშვნელოვანია. ასევე მშობლების და ასე ვთქვათ, ოჯახის და სკოლის ურთიერთობა, რომ ბავშვი უფრო მეტად გავაძლიეროთ და ეს ასე ვთქვათ, ძალიან ნაკლებად არის დღევანდელ სიტუაციაში სკოლებში. მშობელი თავისთვის არის, სკოლა თავისთვის და ბავშვი იჭყლება შუაში. ჩემი აზრით, უფრო მეტად დაკავშირდება ერთმანეთთან ოჯახი და სკოლა და უფრო რა თქმა უნდა, ბავშვის განვითარებისთვის იქნება ეს მნიშვნელოვანი. მადლობა ნინო, ეკა ამ იდეისთვის და წარმატებები მომადასე.